წამომყევით, ცოტა უფრო ახლოდან განახებთ ჩვენს სუპერპრიზებს. ახლა ჩავჯექი BMW M4 CS-ში, რომელიც არის ერთდროულად უკომფორტულესი და უსპორტულესი მანქანა. მისი ძრავი გამოიმუშავებს 551 ცხენის ძალას. მისი ფერია Black Sapphire Metallic, რომელიც სხვადასხვა განათების დროს სულ სხვადასხვანაირია. ეს არ არის უბრალოდ სპორტული კუპე, ეს არის განწყობა, ენერგია და ძრავის ხმა, რომელიც არასდროს დაგავიწყდება. რა საოცარი ფერებია და რა საოცარი დიზაინი აქვს ამ მანქანას. აუდიო სისტემაც შესანიშნავი. მოკლედ, ეს არის ის BMW, რომელზეც გითხარით, რომ დატენვადი პლაგინია აქვს, მეთქი. ბენზინით შეგიძლიათ და შეგიძლიათ დატენოთ კიდეც. საოცრება არის. ეს არის სიჩქარე, ზუსტი რეაქცია და დაუჯერებელი სიმშვიდე. მომავლის მანქანაში ვზივარ. ანუ უცხო პლანეტელების მანქანაში. ეს არის Tesla-ს Cybertruck-ი და არის ნამდვილად beast. არ მაინტერესებს ამის ცხენის ძალა, თვითონ არის ცხენიც და ძალაც. ტვინი მეკეტება ამ მანქანაზე. ანუ რანაირია, მხოლოდ მონიტორი და საჭე.